ასე იგი დღეს ვაპირებთ რომ ხელოვნური ინტელექტის შესახებ ვისაუბროთ და სანამ ძალიან სიღრმეებში შევალთ, მინდა რომ უბრალოდ ჩვენს გარემოს თვალი შევავლოთ და დავაფიქსიროთ ის, რაც უკვე არსებობს ჩვენს გვერდით. ამ ბოლო დროს ბევრი რამე შეიცვალა. ტექნიკური პროგრესი მოხდა ძალიან დიდი ნახტომით, ძალიან დიდი ტემპებით და ნელ-ნელა ჩვენთვის შეუმჩნევლად მოხდა ისეთი რაღაცები, რაც უკვე გვაფიქრებინებს, რომ სულ მოკლე მომავალში დავდგებით ძალიან უცნაური რეალობის წინაშე. და მაინც მე მომავალში ვთქვი, ცოტა ხნის შემდეგ დავდგებით ამ რეალობის წინაშე მეთქი, თუმცა პრინციპში დღეს მინდა გითხრათ, რომ ამ რეალობის წინაშე ჩვენ უკვე ვართ. ანუ ჩვენს ირგვლივ მოხდა უკვე ისეთი რაღაცა, რაც აღნიშნვის ღირსია აუცილებლად და რაც ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ. მართალია, ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ამას ვხედავთ, ვიყენებთ კიდევაც ზოგიერთ შემთხვევაში, მაგრამ დღეს კიდევ არ არის გათვითცნობიერებული ადამიანის მიერ რა მოხდა. მოხდა ის, რომ მაგალითად ჩემს ბავშვობაში არ არსებობდა მობილური ტელეფონები, არ არსებობდა პერსონალური კომპიუტერები, არ არსებობდა ინტერნეტი. დღეს რომელიმე ეს კომპონენტი, ვთქვათ, შემთხვევით რომ გაითიშოს, ან ტელეფონი რომ გამოვიდეს წყობრიდან, ძალიან დიდ დისკომფორტს განვიცდით და სასწრაფოდ თუ არ ვიშოვეთ ახალი, ან შევაკეთეთ ინტერნეტი, ან კომპიუტერი არ შევაკეთეთ, ძალიან გვაწუხებს ეს ყველაფერი. ეს ის არის, რასაც ყველანი ვგრძნობთ და მოდით ცოტა-ცოტა უფრო ღრმათაც ჩავიხედოთ კიდე რა მოხდა ჩვენს რეალობაში. ესე იგი, იმის თქმა მინდოდა მოკლედ რომ შევაჯამოთ, რომ რაზეც დღეს მინდა ვისაუბრო, უკვე შემდგარი ფაქტია. ეს არ არის ის, რაზეც უნდა გესაუბროთ და რაც ალბათ მომავალში გველოდება. ეხლა მინდა ოდნავ შევცვალო თემა და გითხრათ ერთი, შეიძლება ითქვას ძველი ამბავი, მაგრამ მაინც განვიხილოთ როგორც ახალი ამბავი, რადგანაც ბევრი ამაზე არ დაფიქრებულა. ჩვენ შესახებ ყველაფერი უკვე გაიგეს. თითოეული ჩვენგანის შესახებ. მე ნამდვილად ვიცი, რომ ჩემს შესახებ და მოვიძიე კიდევაც ინფორმაციები, თითქმის ყველაფერი არის ცნობილი. კერძოდ, რა გაიგეს ჩვენს შესახებ? თითოეული ჩვენგანის შესახებ ძალიან კარგად დოკუმენტირებული ფორმით ჩამოწერილია. აი მაგალითად რა მონაცემები. რომელ ახალ ამბებს უყურებთ ყველაზე ხშირად? რომელი პოლიტიკოსების მიმართ გაგვაჩნია სიმპათიები? თუ უსმენთ მუსიკას, ძალიან ზუსტად არის ცნობილი, რომელი მიმდინარეობები გვიყვარს, ან თუ არ უსმენთ, არ გვიყვარს მუსიკას, ესეც არის ზუსტად ჩანიშნული. ნებისმიერი ჩვენი გეგმა, ან თუნდაც შემთხვევით, თქვათ, ერთ დღეს გამოხატული ინტერესი, რომელიც ჩვენ შეიძლება დღეს არც გვახსოვს, რომ გუშინ ამ თემით დავინტერესდით, მაგრამ ეს ინფორმაციაც არის კარგად მოწესრიგებული ფორმით ჩანიშნული და შენახული. რა შეგვიძლია ამ ინფორმაციით გავაკეთოთ? ეს ინფორმაცია თუ გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია მაგალითად, ეხა ძალიან პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, ვიწინასწარმეტყველოთ არჩევნების შედეგები. ჩვენ თუ თითოეული ადამიანის მთელი ფსიქოლოგიური პორტრეტი გვაქვს მოცემული თავისი ყველა ნიუანსით, არ გვინდა არანაირი გამოკითხვების მოწყობა, პირდაპირ შეგვიძლია დღეს ვთქვათ სახელობით, რომელი ადამიანი, დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხვალე იდეაში შეიძლება გადავიფიქროთ, თუ რაღაც ახალი მოხდება, მაგრამ დღეს რა მდგომარეობა, შეიძლება პირდაპირ ჩამოიწეროს. ეს არის უკვე ცნობილი. მართალია, ეს არ არის ცნობილი ვთქვათ პირადად ჩვენთვის, ვინ რას ფიქრობს, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ვინც ამ ინფორმაციას აგროვებს, იმისთვის ყველაფერი კარგად არის ცნობილი. და ეხლა ცხადია, ეს შეკითხვა დაიბადება, ვისა აქვს ეს ინფორმაცია და რა ფორმით იყენებს ამ ინფორმაციას. სამწუხაროდ ტექნიკური პრობლემები შეგვექმნა მაინც. ნახეთ, თქვენ ეკრანზე რაღაც შეკუმშულად ჩანს რაღაც რაღაცეები. მაგრამ არა უშავს, მე მგონი ეს ბოლო სიტყვა მაინც გასაგები იქნება, რა არის. ესე იგი, ვინ დაიწყო ჩვენი მოსმენა, ამის შესახებ მინდა გესაუბროთ. როგორც წესი, როდესაც ადამიანები ცდილობენ, რომ თავიანთი გეგმები,
ან თქვათ რაღაც მოსაზრებები დარჩეს საიდუმლოდ, ან თუნდაც გაუზიარონ მხოლოდ ერთ ადამიანს, ვისთანაც ერთადაც თქვათ ან გეგმებს აწყობენ, ან ცდილობენ რომ იმის ჯელონ და სამომავლო თქვათ რაღაც კონცეფციები შეიმუშავონ. ეს ადამიანები ცდილობენ რომ სხვა ადამიანებს გაერიდონ თქვათ ცალკე ოთახში აწარმოონ მოლაპარაკებები და თუნდაც მარტო ერთი ადამიანი როდესაც თავისთვის ცდილობს რომ თქვათ რაღაც კონცეფცია შეიმუშაოს ან დაწეროს რაღაც ან თქვათ მუსიკა შექმნას, ეს ადამიანი შეიძლება საერთოდ მარტო ჩაიკეტოს ოთახში და ბუნებრივია მარტო ჩაკეტილ ადამიანს ოთახში არ მოუვა თავში რომ შეიძლება მისი მთელი ეს გეგმები სადღაც ვიღაცისთვის ცნობილი ხდებოდეს და თუნდაც რამდენიმე ადამიანი საკონფერენციო დარბაზში რომ არის განთავსებული და იქ მსჯელობს, იქაც ბუნებრივია მათ არ უჩნდებათ იმის განცდა, რომ ვიღაც თქვათ სხვა, რომელმაც არ უნდა მოისმინოს მათი ინფორმაცია, ისმენს. პირველი, რაც ალბათ თავში მოგვივიდა, ესეც ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, რაც ბოლო პერიოდში მოსმენების ამბავი საქართველოში აქტუალურია და ალბათ პირველად შეიძლება მოგვივიდა ეს აზრი, რომ შეიძლება გვისმენს თქვათ უშიშროება, ან თავრობა, ან ვისაც ტექნიკურად ხელეწიფება ეს ყველაფერი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ რაც ჩამოთვალეთ, ეს ხალხი უფრო ნაკლებად ახერხებს ამას. Ну, შეიძლება უსმენენ 1, 2, თქვათ 10, მაგრამ არა ყველას პერსონალურად ცალ-ცალკე. მაგალითად, მე ვფიქრობ ჩვეულებრივი ადამიანის, მაგალითად თუნდაც ალბათ ჩემი, ან შეიძლება თქვათ რომელიღაც ადამიანის მოსმენა არ იყოს მაინდამაინც აქტუალური. აი ვიზეც დღეს მე მინდა აი კონკრეტულად ამ მომენტში გესაუბროთ, ის უკვე ყველას უსმენს. მისთვის ყველას აზრია მნიშვნელოვანი და დაფიქსირებული აბსოლუტურად ყველას ფსიქოლოგიურიც, ფიზიკური პორტრეტიც და ყველა ინფორმაცია, რაც საერთოდ ჩვენ ადამიანზე წარმოგვიდგენია რომ არსებობს. სხვათა შორის ჩვენ თვითონვე ვისურვეთ რომ ასე მომხდარიყო და ჩვენ თვითონვე ვაწვდით ამ ინფორმაციას, აი ვის ნახოთ ვის ახლა. შეგროვებული ინფორმაციით არა მარტო სარგებლობენ, გეგმავენ კიდევაც ჩვენს მომავალს. გეგმავენ იმას თუნდაც რა უნდა ვნახოთ ჩვენ ტელევიზორში, სოციალურ ქსელებში, რეკლამებში, Facebook-ით ალბათ უმრავლესობა ვსარგებლობთ. Facebook-ში რეკლამები გამოდის სპეციალურად იმის შესაბამისად, რა ინტერესები გვაქვს ჩვენ. Facebook-ი გეგმავს წინასწარ რა უნდა განახოთ თქვენ. შეიძლება ერთი ამხანაგის წერილი განახოს, მეორე ამხანაგის წერილი არ განახოს. ეს ხდება და ამორჩევა ხდება იმის საშუალებით, თუ თქვენზე რა იცის Facebook-მა. თუ თქვენზე Facebook-მა ბევრი რამე იცის, ის ძალიან კარგად მოზომავს რა უნდა ნახოთ თქვენ. თქვენ ნახულობთ მხოლოდ იმას, რასაც Facebook-ი მოგიზომავთ. თუ რა თქმა უნდა, დამატებით ძალისხმევას არ გამოიჩენთ. დამატებითი ძალისხმევა ყოველთვის შეიძლება გამოიჩინოთ, შევცვალოთ ჩვენი პოზიციებიც, მოსაზრებებიც, მაგრამ დილით რო გავიღვიძებთ და შევალთ Facebook-ში, თუნდაც ინტერნეტის ახალი ამბების გვერდზე, ჩვენ ნახულობთ იმას, რაც უკვე დაგვიგეგმა და გამშვიდეთ. რაც უკვე დაგვიგეგმა და მოგვიმზადა აი ამ ან სოციალურმა ქსელმა, ან ახალი ამბების სააგენტომ, ან სადაც შევდივართ. ჩვენი ტელევიზორებიც ნელ-ნელა დაჭკვიანდნენ. ჩვენ ტელევიზორებს შეუძლია უკვე გადახვევა, დაპაუზება და სულ ცოტა ხანში ტელევიზორებს შეეძლებათ მაგალითად გადაცემიდან გადაცემას შორის არსებული რეკლამები ინდივიდუალურად სხვადასხვა ტელევიზორში სხვადასხვა გაუშვას. მან ხო იცის მაგალითად ამ ტელევიზორის მომხმარებელი რა ინტერესების არის, ამიტომ რეკლამას გაუშვებს სპეციალურად მისთვის სხვანაირს, რომ ის დაინტერესდეს შესაბამისი თემატიკით. ანუ რა გამოდის? ფაქტობრივად ამ ეს ინფორმაცია შეგროვებული აქვს და ამ ინფორმაციით სარგებლობს ჯერჯერობით ძირითადად მაინც კომპიუტერული პროგრამები. ეს კომპიუტერული პროგრამები ამ ინფორმაციით გეგმავენ რა პროდუქცია შეიძინონ მაღაზიებში. ისინი გეგმავენ თვითფრინავების განრიგი ოპტიმალურად როგორ განაწილდეს. ფაქტობრივად უკვე დღეს ამ ინფორმაციის წყალობით პროგრამები გეგმავენ ძალიან ბევრ რამეს, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვეხება. უკვე დღეს არის ეს რეალობა, ჩვენ ხვალინდელ დღეზე არ ვსაუბრობთ.
ეხა მინდა ორი სიტყვით შევეხო ის თუ რა მოცულობის მასალა არის შეგროვილი. ისე მიახლოებით მაინც რომ შევაფასოთ. მე დღეს ფორმულებით არ გადაგვტვირთავთ, უბრალოდ გეტყვით რომ იმდენად დიდი არის შეგროვილი მასალა, რომ თვითონ პროგრამებიც კი ამ მასალის სარგებლობისას იყენებენ ძალიან რთულ მექანიზმებს და ალბათ ბევრს ხსმენიათ, შეიქმნა ახალი მეცნიერების ახალი მიმართულება, რომლის დანიშნულებაც არის დიდ მონაცემებთან გამკლავება. მაგალითად, აი ჩვენი უნივერსიტეტიდან ბრძანდებით უმრავლესობა და იცით რომ მაგალითად ერთ-ერთი საუკეთესო ჩვენი საუკეთესო სტუდენტი წავიდა უცხოეთში და ჩააბარა იმ ფაკულტეტზე, რომელიც დიდი მონაცემების დამუშავებას სწავლობს. ამ მიმართულებას სახელიც აქვს data science ქვია და ამ data science-ში არის ვიწრო მიმართულება გამოყოფილი, რომელიც დიდ მონაცემების დამუშავებას ეძღვნება, big data ქვია და დღეს არსებობს არა მარტო ცალკეული თემები ან ცალკეული საგნები უნივერსიტეტებში, წამყვან უნივერსიტეტებში არსებობს მთელი პროგრამა, რომელიც მხოლოდ ამას ეძღვნება. ეს რეალობაა და აი ჩვენი სტუდენტი მაგალითად არის წასული და ჩააბარა სპეციალურად პროგრამაზე, რომელიც დიდი მონაცემების დამუშავებას შეასწავლის მას. ეს მიმართულება დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ არის ყველაზე ახალი მიმართულება კომპიუტერულ ტექნოლოგიებში. სწორედ აი ასეთი მეთოდებით ცდილობენ პროგრამები, რომ ეს უამრავი მონაცემი სწრაფად დაამუშავონ და გამოიყენონ კიდევაც, თორე სხვანაირად იქნებოდა შეუძლებელი. აი თქვენ შეაფასეთ, ერთი 5 მილიარდი ადამიანია დაახლოებით მსოფლიოში, მე როგორც ვიცი 3 მილიარდამდე ადამიანს გააჩნია ინტერნეტი ან სარგებლობს ტელეფონით ან სხვა ტექნიკით და სხვათა შორის ჩვენი ტელეფონებიც, ჩვეულებრივი სმარტფონები, რომელიც გვაქვს, ბევრ ინფორმაციებს გასცემენ ჩვენს შესახებ. აი ვისაც დაგაინტერესებთ, შედით საძიებო სისტემაში და მოძებნეთ თქვათ, სად გადაადგილდებოდით თქვენ და თქვენ და უნებურად შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ თქვენი ტრაექტორია ძალიან ზუსტად დაიხატოთ, სად მიდიოდით და როგორ გადაადგილდებოდით. ერთხელ დამირეკა ამხანაგმა, ეს ამხანაგი გერმანიაში ცხოვრობს და იქ უფრო არის მოწესრიგებული ესეთი რაღაცები და მითხრა, რომ ჩემი ყველა ნაბიჯი, აი ლამის შენობაში როგორ გადავადგილდებიო, არის მთლიანად დახატული ინტერნეტში. ანუ ფაქტობრივად ტელეფონიც კი გაგვცემს ჩვენ, არათუ ინტერნეტი ან ტელევიზია ან სხვა საშუალებები. ეხა მინდა ერთი უცნაური რამე გითხრათ. სინამდვილეში ეს პროგრამები ხომ ადამიანის დაწერილია და ჩვენ კიდევ დღეს გვინდა ხელოვნური ინტელექტის შესახებ ვისაუბროთ. რაღაც ცოტათი იცით, როგორი გრძნობა შეიძლება დარჩეს ადამიანს, რომ რადგანაც პროგრამები არის ადამიანის მიერ დაწერილი და ელემენტარული პროგრამების მაგალითი გვაქვს ახლა დაფაზე მოყვანილი, ხომ? აი მაგალითად 3-ს მიუმატოთ 4-ი ან დავბეჭდოთ ელემენტარული ტექსტი. აი ქვემოთაც კიდე მეორე ჯავაზე დაწერილი პროგრამის ფრაგმენტია მოყვანილი. ჩვენ თვითონ წერთ ამ პროგრამებს და უნდა მოველოდეთ კი არა საერთოდ, უნდა მოველოდეთ თუ არა საერთოდ, რომ ეს პროგრამები რამე ინტელექტს გამოავლენენ ოდესმე იმის გარდა, რასაც ჩვენ ჩავდებთ მათში. აი ეს ორი პროგრამა, რომელიც ეკრანზეა გამოტანილი, ამის თქმის საფუძველს ნამდვილად არ გვაძლევს. არის ძალიან მარტივი პროგრამები, ადამიანი ასეთ პროგრამებს მარტივად წერს და იქ არც სალაპარაკო არაფერი და არც საინტერესო მოსასმენი. მაგრამ მე დღეს შეგპირდით, რომ ისევ დღევანდელ რეალობაზე გესაუბრებოდით, რომელიც უკვე მოხდა და მომხდარია ესეთი ფაქტი, რომ გამოჩნდა სხვანაირი ტიპის პროგრამებიც. ეს პროგრამებიც არის ადამიანის მიერ დაწერილი, მაგრამ იმდენად განსხვავდება იმისგან, რაც ახლა დაფაზია ეკრანზეა გამოტანილი, რომ აი ეს პროგრამები უკვე იძლევა იმის თქმის საშუალებას, რომ რაღაც სხვა ხდება ჩვენ თავს. აი კიდევ ერთი მომენტი, რაც მინდოდა ამეღნიშნა, თანამედროვე პროგრამებს მანქანის ტარებაც კი აქვთ მინდობილი. ევროპის ქვეყნებში ვიცი და ამერიკაში განსაკუთრებით, რომ არის ტაქსის კომპანიები, რომელსაც გამოიძახებთ არზის შიგნით მძღოლი, გაგიჩერებთ, ჩაჯდებით, მისამართს ეკრანზევე ანახებთ და უსაფრთხოდ მიგიყვანთ დანიშნულების პუნქტთან. ეს ნიშნავს, რომ უკვე ამ პროგრამებს
ძალიან არატრივიალური საქმეების გადაჭრა შეუძლიათ, რადგანაც მანქანის მართვა არის ძალიან რთული და ადრე ესეთი რამე ვერ ხერხდებოდა, რომ მანქანის მართვა რამე მექანიზმისთვის მიენდოთ. თბილისში ყველას გაგვივლია და ვიცით რა მდგომარეობა არის, მაგალითად დღეს ძლივს მოვახციეთ მე მაგალითად ამ დარბაზამდე, რადგანაც სასოფში მომიწია ყოფნა და საკმაოდ რთული არის საჭესთან გამკლავება, თუნდაც თბილისში და ალბათ უფრო დიდ ქალაქებში ეს მეტად იქნება პრობლემატური. აი ახლა მინდა დღეს ვისაუბროთ სპეციფიკურ პროგრამებზე, რომლებიც დაწერილი არის ახლებური ტექნოლოგიით და აი ნახეთ, ამ ტექნოლოგიებში გამოიყენეს ადამიანის ტვინის მოწყობილობა. ძალიან ბევრი მცდელობა ქონდათ, რომ ესეთი პროგრამები შექმნათ ტრადიციული მეთოდებით. იმ მეთოდებით, რაც წინა სლაიდში ვნახეთ. ანუ პირდაპირ დაწერილი სტრიქონებია და რასაც ჩვენ დაუგეგმავთ, რა ბრძანებებსაც დაუწერთ, იმ ბრძანებებს შეასრულებს კომპიუტერი. მაგრამ ამ მეთოდებმა რაღაც მომენტებში არ გაამართლა. კერძოდ, აი ძალიან რთულ პროგრამებში არ გამართლდა ეს მეთოდები. ამიტომ ისევ დედაბუნებას დაესესხნენ და ნახეს ადამიანი როგორ აგვარებს აი ამ საკითხებს. იმიტომ რომ ადამიანს შეუძლია ძალიან რთული ლოგიკური ჯაჭვების აგება, ანალიტიკური აზროვნება გვახასიათებს. შეგვიძლია ერთი მომენტალური შეხედვით ვიცნოთ თქვათ სხვა ადამიანი და ამის წყალობ და პროგრამირების ჩვეულებრივ პროგრამას კი ეს არ შეუძლია. ის რომ ჩვეულებრივმა პროგრამამ ადამიანის სახე ამოიცნოს, თურმე ძალიან რთული ამოცანა ყოფილა და სახეთა ამოცნობა, ეს ტერმინიც პროგრამისტების, ანუ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულების ხალხის ძალიან დიდი ხნის ოცნებას წარმოადგენს, რომ ეს მიეღწიათ და დღეს მიაღწიეს ამ ყველაფერს. და როგორც გითხარით, დაესესხნენ ისევ დედაბუნებას, გაკვეთეს ადამიანი და ნახეს პირველ რიგში როგორ არის მოწყობილი ჩვენი ტვინი. ფორმა დაახლოებით ესეთი არის და ბიოლოგებმა ნახეს ერთი ძალიან საინტერესო და ერთი შეხედვით, ალბათ მეორე შეხედვითაც ძალიან მოულოდნელი რამ. ტვინი შედგება მხოლოდ ერთნაირი ტიპის უჯრედებისგან. მეც და ალბათ ისინიც მოელოდნენ, რომ იქ იქნებოდა ძალიან რთული კონსტრუქციები, რისი წყალობითაც ჩვენ შეგვიძლია აი ესეთი რთული რაღაცები გავაკეთოთ. არა, თითქმის ყველა უჯრედი ჩვენს ტვინში არის ერთნაირი. ეს უჯრედები ერთმანეთთან არის დაკავშირებული. აი ეს არის ერთი უჯრედი. ნახეთ, ის თავისი კავშირებით შეერთებულია სხვა თავისნაირ უჯრედებთან და მორჩა. იქ მეტი არაფერია. ეს უჯრედები მიერთებულია მერე აი ესეთივე კავშირებით სხვადასხვა ორგანოებთან ადამიანის სხეულში და ეს ორგანოები იმართება აი ამეებით. ეხლა საინტერესოა როგორ იმართება, ანუ უნდა ვნახოთ რას შვებიან ეს უჯრედები. ეს უჯრედები რაღაცნაირად სიგნალებს გამოიმუშავებენ და სხვა უჯრედებს გადასცემენ ამ სიგნალებს. მათ შორის ამ სიგნალებს გადასცემენ ადამიანის სხვადასხვა ორგანოებს, მაგალითად კუჭის ჯირკვალს, რომელიც კუჭის წვენის გამოყოფას იწყებს შემდგომში. ანუ მთელი მართვა არის აი ამაში ჩადებული. არა მარტო მართვა, ეს აზროვნებს, ანალიტიკური აზროვნება აი ამ უჯრედებშია და ამ უჯრედებშივეა ადამიანის მეხსიერებაც. ეხლა ბარემ წარმოვიდგინოთ ერთი საინტერესო მომენტი, რომ თუ ბიოლოგებმა რაც ნახეს მართლაც ასე არის და ადამიანის მეხსიერებაც არის წარმოდგენილი ამ უჯრედებით, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში შევცვალოთ ეს მეხსიერება. თუ ვიცით, რომ მაგალითად აი ამ რამდენიმე უჯრედში არის ჩაწერილი ჩვენი ესა თუ ის მოგონება, ჩვენ შეგვიძლია ამ უჯრედში არსებული ქიმიური ნივთიერება ჩავანაცვლოთ, ან ამოვაკლოთ, ან მოუმატოთ. მთავარია ვიცოდეთ როგორ იწერება, რა ფორმით იწერება. თუ ეს ვიცით, დანარჩენი ტექნიკის საქმეა. დღეს თუ ეს არ შეუძლიათ, ხვალე ამას აუცილებლად გააკეთებენ და შეეძლებათ და ანუ რა გამოდის, ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი ცოდნა, ჩვენი მოგონებებიც კი და ფაქტობრივად ძალიან ბევრი რამე ვმართოთ. მაგრამ დღესდღეობით ეს ყველაფერი გაარჩიეს და ძალიან ეფექტურად უკვე გამოიყენეს კომპიუტერულ პროგრამებში. პროგრამები დაწერეს ზუსტად ისე, როგორც მუშაობს ეს მექანიზმი.
კერძოდ იმ პროგრამებს, რომლებიც აი ასეთი მეთოდებით შექმნეს, შეუძლიათ ძალიან მრავალფეროვანი საქმიანობის გაკეთება და მოდით ჩამოთვალოთ რა ტიპის საქმიანობა არის ეს. პირველ რიგში აისრულა ადამიანმა ის დიდი ხნის ოცნება, რომელიც ჰქონდა, ეს იყო სახეთა ამოცნობა. დღეს შეუძლია პროგრამებს სურათის მიხედვით თვითონ ამოიცნოს რა არის ამ სურათზე გამოსახული. აი Facebook-ს თუ შევხედავთ, Facebook-ს სახეების ცნობაც კი შეუძლია და ხშირად სწორად გკარნახობს, ვინ არის სურათზე გამოსახული. აი სწორედ აი ამ არქიტექტურით აწყობილია Facebook-ის პროგრამაც, რომელიც აი ამ სახეებს ცნობს. თანამედროვე პროგრამები, აი მაგალითად, აქ არის გამოსახული მართვის მექანიზმი, რომელიც მანქანებშია ჩადებული. ცხადია, მანქანას რომ მართავს ავტომატური მოწყობილობა, აუცილებლად უნდა შეძლოს მან სწორად ამოიცნოს სხვა მანქანა, რა სიჩქარით მოძრაობს, აი გამყოფი ზოლები უნდა ზუსტად ამოიცნოს, რომ ზოლებში კარგად იმოძრაო და არ გამოვიდეს ის, რაც თბილისში ხდება. ამ ზოლებს ყველა უგულებელყოფას უკეთებს და ამიტომაც ძალიან გართულებულია ქუჩაში მოძრაობა. გადასასვლელებზე, ეგრეთ წოდებულ ზებრაზე, როცა ადამიანი გადადის თბილისში, ჯერჯერობით მაინც ხშირად არ უთმობენ მძღოლები, თუმცა ასეთ მანქანას კარგად შეუძლია ამის ამოცნობა და არასდროს ამ წეს არ დაარღვევს. მას შეუძლია ქვეითის ამოცნობა, ტროტუარის ამოცნობა, სახლების ამოცნობა და ცხადია, რომ ესეთი მექანიზმი ადამიანი შეიძლება დაღლილი იყოს და რაღაც გამორჩეს მხედველობიდან, მაგრამ აი ამ მექანიზმს არაფერი გამორჩება და დღეს უკვე ცნობილია, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მძღოლები არიან ეს ავტომატური მძღოლები. მართალია, იქაც ხანდახან მოხდა დაჯახება, იყო ესეთი ფაქტები და შემდეგ გამოიკვლიეს რის გამო იყო, მაგრამ ნელ-ნელა ესეც იხვეწება და მთავარი რა არის, როდესაც ეს გარკვეულ დონეზე დაიხვეწება, იმ დონეზე, რომ გაცილებით უკეთესი იქნება ადამიანზე, ის თავის დონეს ყოველთვის შეინარჩუნებს. ადამიანი შეიძლება იყოს დაღლილი, ან ჰქონდეს სტრესი, ან შეექმნას ისეთი ვითარება, ვთქვათ, უცბად დარეკა მობილურმა ტელეფონმა. კი არ ავიღებთ ამ ტელეფონს, მაგრამ ის ზარიც ჩვენთვის ყურადღების გაფანტვის წყაროა. ამიტომ ასეთ პროგრამას უფრო შეიძლება ვენდოთ, ვიდრე ჩვენ საკუთარ თავსაც კი. კიდევ რა შეუძლია აი ამ ჭკვიან პროგრამებს, რაც უკვე დაწერეს? შეუძლია მაგალითად ტექსტის მიხედვით ამოიცნოს აი ამ ტექსტის ავტორს, კარგი რაღაცის დაწერა სურდა თუ ცუდი რაღაცის. აი უფრო ზუსტად რომ გითხრათ, ბევრ თქვენგანს ალბათ გამოგიწერიათ, თქვათ, ინტერნეტით რაღაც საგანი, გიყიდიათ ინტერნეტ მაღაზიაში და შემდგომ შეიძლება თქვენ დაგიდიათ თქვენი მოსაზრება ამ საგნის შესახებ. მოგეწონათ ის, თუ არ მოგეწონათ, თუ იქნებ დეფექტური აღმოჩენა და სხვებს ურჩევთ, რომ არ შეიძინოს ეს საგანი, ესეთი ინფორმაცია უამრავი დაგროვდა და ინტერნეტ მაღაზიებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ინფორმაცია ძალიან გულისყურით დაეთვალიერებინათ, რომ ცოდნოდათ რა პროდუქცია გაეყიდათ, რა პროდუქცია საერთოდ აღარ გაეყიდათ, იმიტომ რომ ცუდი თუ აღმოჩნდა, მაგრამ ვერ დაამუშავეს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი ოდენობით და წარმოიდგინეთ ახლა საშუალო სტატისტიკური ადამიანი, რომელმაც საერთოდ ინგლისურიც კი ცუდად იცის და რაღაც თავის განწყობებს და ემოციებს წერს და როგორ უნდა მივხვდეთ ახლა ძალიან დაწურლებითი წაკითხვის გარეშე, კარგს გვიწერს თუ ცუდს გვიწერს ამ პროდუქციაზე. ესეც კი რთული არის და ამდენი დრო არავის არ აქვს, რომ მილიონობით და უფრო სწორად მილიარდობით აი ესეთი ტექსტი დაამუშავოს. აი ამ პროგრამებმა ეს შეძლეს. თითქმის უშეცდომოდ ხვდებიან ყველა ესეთი მოკლე რეფერატის ან მიმოხილვის დედა აზრს, ანუ კმაყოფილია თუ არ არის კმაყოფილი მომხმარებელი და გარკვეულ ქულებითაც აფასებენ, რამდენად კმაყოფილია ან რამდენად უკმაყოფილოა ასეთი პროდუქციის. ეს შეუძლიათ უკვე თანამედროვე ინტელექტუალურ პროგრამებს, ესე იგი სურათების ამოცნობა შეუძლიათ, ტექსტის გაგება შეუძლიათ, კარგად შეუძლიათ ტექსტების თარგმნა. მართალია, ჯერ კიდე ქართული ტექსტის თარგმნა არ არის ძალიან დახვეწილი, მაგრამ თუ უცბად დაგჭირდათ იაპონური ტექსტის შინაარსის გაგება, შეგიძლიათ შეხვიდეთ ინტერნეტში, იაპონურს გადმოათარგმნიან ქართულად. ქართულიდან შეგიძლიათ ნებისმიერ ენაზე გადათარგმნოთ ტექსტი. ანუ აქ შრომა უკვე ენათმეცნიერებს აღარ დაუხარჯავთ. გააკეთა თვითონ პროგრამებმა. ეს პროგრამები ყოველდღე დადიან ინტერნეტში, სწავლობენ ტექსტებს და აუმჯობესებენ თარგმნის ხარისხს.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უკვე ადამიანი ამას აღარ აკონტროლებს, თვითონ პროგრამები აკეთებენ. და აი მე მახსოვს მაგალითად რამდენიმე წლის წინ ზოგიერთი სიტყვის გადათარგმნა მინდოდა ხო და მე ვნახე კიდევაც ახალისო ისინი მაგალითად გადავთარგმნე პოლიტიკოსების სახელები ჩავწერე. ხო და საინტერესოა როგორ ქონდა პროგრამას ნასწავლი, აი ეს როგორ უნდა თარგმნოს სახელები და მაგალითად აუკრიფე შალვა ნათელაშვილი და გადათარგმნა როგორც ლეიბორისტი ინგლისურად. ანუ მას ტექსტებიდან ქონდა ნასწავლი ეს და იცოდა რომ ეს ქართულად რასაც შალვა ნათელაშვილს მოიხსენიებთ ხოლმე, ინგლისურ ტექსტებში რატომღაც ძალიან ხშირად ლეიბორისტად თარგმნიდა. სააკაშვილი გადათარგმნა როგორც პრეზიდენტი და სხვათა შორის იმის შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა, კიდე კარგა ხნის განმავლობაში ეს თარგმანი იყო შენარჩუნებული, რადგანაც ახალი ტექსტები მოგვიანებით დაიდო და უკვე შემდგომ ისწავლა პროგრამამ, რომ უკვე ეს უნდა თარგმნოს როგორც სახელი და გვარი და არა როგორც ვთქვათ პრეზიდენტი და კიდე ბურჯანაძე გადავათარგმნი მახსოვს და როგორც ოპოზიციონერი ესე გადათარგმნა. საინტერესოა, მეც დამაინტერესა ეხა დღეს რო შევიდეთ როგორ გადათარგმნის ამ გვარებს. შეიძლება არ გამოურიცხავრო პროგრამა იმდენად დაიხვეწა, რომ ეხლა უკვე მისთვის გასაგები იყოს, რომ ეს არის სახელი და გვარი და მას სხვანაირი თარგმნა არ ესაჭიროება. თუმცა აი ეს ჭკვიანი პროგრამები, აი როგორც ბავშვი სწავლობს თანდათანობით, ისეთნაირად ითვისებს ახალ მასალას და კიდე მინდა ერთი ესეთი უცნაური რაღაც გითხრათ, რომ ამ პროგრამებს ადამიანის მსგავსად გაუჩნდათ აი მაგალითად არაცალსახა პასუხის თქმის უნარი. შეიძლება ამ პროგრამამ ზუსტად ვერ გითხრას ეს ობიექტი, თქვათ არის ადამიანი თუ არის ადამიანის მსგავსი გამოსახულება და გითხრას მიახლოებით, რა ვფიქრობ, რომ ადამიანს უფრო წააგავს ვიდრე თქვათ რაღაც ნახატ სილუეტს, მაგრამ აი ვფიქრობ, რომ 80%-ით ეს არის ადამიანი და ამ 20%-ის შანსს ვიტოვებ, რომ მემთლად კარგად ვერ მივხვდი და არის თქვათ დახატული სილუეტი, რომელიც შეიძლება არ იყოს ადამიანი. ადრე ჩვეულებრივად კლასიკურად დაწერილ პროგრამებს ესეთი საშუალება არ ქონდათ. ახალ პროგრამებს გაუჩნდათ ამის საშუალება. ნახეთ, საიდკენ მივდივართ, ეს ახალი პროგრამები ამ დიდ მონაცემებს უკვე ძალიან აკურატულად გამოიყენებენ. უკვე საინტერესო კომბინაცია გამოვიდა. და ეხლა მინდა ცოტათი გავარჩიოთ ეს პროგრამები რანაირად არის დაწერილი. რა თქმა უნდა, არ შევალთ სირთულეებში და არც ფორმულებს გავარჩევთ, არც ძალიან დიდ სქემებს გავარჩევთ, მაგრამ უბრალოდ შეგახედებთ, რომ მიახლოებით მერე ვისაც დაგაინტერესებთ, ადვილად შეძლოთ გაგრძელება აი ამ თემატიკის. აი ეს თავის ტვინის უჯრედი დაახლოებით ესეთი ფორმის არის. ეს არის უკვე სქემატური გამოსახულება. აი ნახეთ, მთელი უჯრედი, აი ეს შიგნით არის უჯრედის ბირთვი მოთავსებული და ბევრი წვრილი ესეთი ფეხით, არხით ის დაკავშირებულია სხვა უჯრედებთან და სხვა უჯრედებიდან ინფორმაცია შედის ამ უჯრედში. ანუ სიგნალები გადაეცემა. და თვითონ ეს უჯრედი რაღაც მომენტში სიგნალს თვითონაც გამოიმუშავებს და აი ამ ერთი ფეხის საშუალებით სხვა უჯრედებს უზიარებს ამ თავის სიგნალებს. ესე იგი, თავის ტვინში ბევრი ესეთი უჯრედია, რომელიც ერთმანეთთან არის კავშირში და პირველი რაც ადამიანმა მოიფიქრა, აი ძალიან პრიმიტიული, ეს ხომ არის ესეთი მოწყობილობა? დაამზადა ზუსტად ამის ანალოგიური მოწყობილობა, ერთი ცალი, და შეეცადა რომ მოდი ამას რამე საქმე გავაკეთებინოთ, იქნებაო და აი მოდი შევხედოთ როგორი მოწყობილობა დაამზადა. არის ელექტრონული მოწყობილობა, რომელსაც აქვს ერთი შესასვლელი, ორი შესასვლელი და ასე შემდეგ, n ცალი, ანუ ბევრი შესასვლელი აქვს, როგორც ადამიანის უჯრედს ჰქონდა და აქვს ერთი გამოსასვლელი, ზუსტად როგორც ადამიანის ამ უჯრედს ჰქონდა. რა თქმა უნდა, ამ შესასვლელებზე ამ მოწყობილობას რაღაც სიგნალები, ანუ რიცხვები მიეწოდება და მე შიგნით ეს მექანიზმი ამ რიცხვების საშუალებით გამომავალ სიგნალს თვითონ ანგარიშობს. ეს ფორმულას ახლა ჩვენ არ გავარჩევთ, ესე ზეპირად რო ვთქვათ ეს ფორმულა რასაკეთებს, კი გეტყვით, შემომავალ სიგნალს ამრავლებს აი რაღაც რიცხვზე, ქვემოთაც ყველა ფეხზე ამას აკეთებს, მე შეკრებს ამათ, ჯამი რასაც მიიღებს კიდევ რაღაც ფუნქციაში გაატარებს ამ ჯამს და გამოუშვებს გარეთ. ანუ ბევრს არაფერს არაკეთებს, პრიმიტიული მოწყობილობაა, მაგრამ ეს ფორმულაც აიღეს იმის მიხედვით, რაც ადამიანის
ეს უჯრედი აკეთებდა, იმის მსგავსი ფორმულა შეარჩიეს. ხო, ძალიან პრიმიტიულია, თან ერთი უჯრედის ანალოგია. ადამიანის ტვინში 100 მილიარდამდე ესეთი უჯრედი არის. ანუ ის თვისობრივად უკვე ძალიან დიდი სტრუქტურა არის. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ ერთ უჯრედსაც შეუძლია პრაქტიკული სამუშაოს გაკეთება. და ეხლა მე განახებთ ისეთ სამუშაოს, რომელიც თავდაპირველად მიანდეს ამ ერთი უჯრედის ანალოგით შექმნილ მოწყობილობას, რომ შეიძლება დიდი გაკვირვება გამოიწვიოს. პირდაპირ ციფრების ამოცნობა დაავალეს აი ამ მოწყობილობას. უფრო ზუსტად რო ვთქვათ, აი მაგალითად ასეთი მაგალითი მოვიყვანოთ. ავიღოთ, მოდით ეს ფორმულები არ გვინდა გამოვტოვოთ. ავიღოთ აი ესეთი ჭადრაკისებური матрица და შიგნით ჩავხატოთ ციფრი, მაგალითად ერთიანი ჩავხატოთ. ჩახატვას გულისხმობ, რომ ერთიანი ბევრნაირად შეიძლება ჩაიხატოს. მაგალითად შეიძლება აი დაახლოებით აი ამ ტრაექტორიას გავყვეთ, იგი აი ეს უჯრა გავაფერადოთ ჩავად, ეს უჯრა, მერე აი ეს ყველა უჯრა, აი ეს უკვე გავს ერთიანს. ეხლა ზოგი რო წერს ერთიანს, ფეხსაც უკეთებს. შეიძლება ეგეთი ერთიანით ჩავხატოთ, ან სხვადასხვანაირი ერთიანები შეიძლება ამ матриცაში ჩავხატოთ. ჩვენი მიზანი მოდით იყოს რა? თუ აქ წერია ციფრი 1, ხო? ჩვენ ამის გაგების საშუალება გქონდეს. თუ წერია ნებისმიერი სხვა რამ, ესეც ვიცოდეთ, რომ იქ ერთიანი არ წერია და ნახეთ როგორ გააკეთეს იმ 1 ხელსაწყოს საშუალებით ამის გადაწყვეტა. თითოეული უჯრა მიაერთეს ამ ხელოვნური ნეირონის თითო ფეხზე. ანუ ძალიან ბევრი ფეხი გაუკეთეს, ბუნებაშიც ასე არის. ძალიან ბევრი შესასვლელი აქვს აი ამ ტვინის უჯრედს, ანუ ნეირონს. და ამ ფორმულის საშუალებით რაღაც სიგნალი გამოდის ამ მოწყობილობიდან. აი ეს პარამეტრები ნახეთ, უბრალოდ რაღაც ცოტა მოვლენებს წინ გაუსწრეთ. აი ეს პარამეტრები, რომელზეც მრავლდებოდა ეს სიგნალები, ისეთნაირად ჭკვიანურად შეარჩიეს, რომ იქ რო ეხატა ერთიანი, როგორი ერთიანიც არ უნდა ჩაგვეხატა, გამოსასვლელზე ყოველთვის გამოგდიოდა 1. და ნებისმიერი სხვა რამე თუ იყო ჩახატული, ეს ფორმულა ისეთნაირად ჭკვიანურად ითვლიდა, რომ გამოსასვლელზე გამოდიოდა -1. ანუ აი ამ პატარა ხელსაწყომ შეძლო მეცნიერებისთვის დიდი ხნის ნანატრი ოცნების უცბად რეალიზება, განხორციელება. ეს იყო ძალიან მოულოდნელი და პერსეპტრონი ქვია მოწყობილობას, მე ეს ტერმინები დღეს სპეციალურად არ დავწერე, ვისაც და გაინტერესებთ, შეგზანდებით ინტერნეტში და არის უამრავი მასალა. იყო დიდი გადატრიალება ფაქტობრივად აი კომპიუტერულ მეცნიერებებში, რადგანაც ვერ ამზადებდნენ პროგრამას, რომელიც რაღაცებს ცნობდა და ერთი ხელის მოსმით ძალიან ტრივიალური მოწყობილობით, ოღონდ ბუნების მოწყობილობის დახმარებით შეძლეს ამის გაკეთება და გაჩნდა ძალიან დიდი იმედები, რომ უკვე მივედით იქამდე, რომ ყველაფრის გაკეთებას შევძლებთ, რაც ადამიანს შეუძლია. და აქ პატარა ძალიან დრამატული განვითარება ჰპოვა ამ სიტუაციამ. ჭკვიანი მათემატიკოსები ჩაუსხნენ უკვე საკითხს და უკვე მაღალ დონეზე შეისწავლეს, რისი იმედი შეიძლება გქონდეს აი ამ მოწყობილობისა. შეიძლება მას ძართული რამე დავავალოთ, თუ იქნება ძალიან შემოზღუდული შესაძლებლობები აქვს და არც ღირს საერთოდ ამ მიმართულებით გაგრძელება. და იყო ძალიან ცნობილი მათემატიკოსი მინსკი. ეს მათემატიკოსი გავლენიანიც იყო ძალიან და თავისი ერთ-ერთი შრომა საკმაოდ პოპულარულ ჟურნალშიც დაბეჭდა და შემდეგ კარგათაც აი თანამედროვე ტერმინებით რო ვთქვა, გააპიარა თავისი შედეგი და მან აღმოაჩინა, რომ იმ ხელსაწყოს, აი ორ შესასვლელიანი ხელსაწყო რო დავამზადოთ, ხო, არ შეუძლია ესეთი პრიმიტიული ფუნქციის განხორციელებაც. კი აქ რა წერია, იცით? თუ პირველ შესასვლელზე შევიდოდა რიცხვი 0 და მეორე შესასვლელზე შევიდოდა 0, ამ დროს ამ ხელსაწყოს თქვა, გვინდა რომ გამოსასვლელზე გამოეშვა 0. აი თუ შევიდოდა 0 და 1, თქვა, გვინდა რომ გამოეშვა 1. 1 და 0 შეშვების შემთხვევაში გვინდა გამოეშვა 1. 1 და 1 შემთხვევაში გვინდა გამოუშვას ისევ 0. აღმოჩნდა, რომ აი ამ კომბინაციას ვერასდროს მოახერხებდა
ის ხელსაწყო. ეს ძალიან უსიამოვნო შედეგი იყო. უსიამოვნო რა, შედეგი თავისთავად ლამაზია მათემატიკოსის თვალსაზრისით, მაგრამ ვისაც საქმის კეთება უნდოდა, იმისთვის ეს იყო ძალიან დიდი შემაფერხებელი ფაქტორი. ფაქტობრივად, ამ ადამიანმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ამ მიმართულებაზე და საერთოდ 50 წლის განმავლობაში თითქმის არ იყურებოდნენ ამ მიმართულებისკენ. ეს მიმართულება ჩაითვალა როგორც სრულიად უპერსპექტივო, იმიტომ რომ ასეთი მარტივი ფუნქციის განხორციელება თუ არ შეუძლია იმ ხელსაწყოს, უფრო რთული რაღაცები შეგვიძლია არ დავაოროთ. კარგი, ციფრების ამოცნობა შეძლო და გავჩერდეთ ამაზე. აღარ ვიოცნებოთ უფრო მეტზე. მაგრამ ისტორია ხანდახან კარგ გაკვეთილებს გვიტარებს ხოლმე და აი ამ შემთხვევაშიც ასე მოხდა. იყო ძალიან ბევრი რომანტიკოსი მეცნიერი, რომელსაც იმდენად მოსწონდა ეს მიმართულება, რომ მიუხედავად იმისა, რომ მინსკიმ ეს თეორემა დაამტკიცა, ისინი მაინც აი ესეთ ენაზე რო ვთქვათ, ჩალიჩობდნენ. ანუ რაღაცნაირად ცდილობდნენ, რომ კარგი რაღაცები არ გამოვა, მაგრამ მოდი რაც გამოვდის, იქნებ კარგი რაღაცები მაინც გამოვდის და თავისთვის იკვლევდნენ ამ მექანიზმს და სტატიებს კი აქვეყნებდნენ, მაგრამ ეს მეცნიერები სამწუხაროდ იყვნენ შედარებით ნაკლებად გავლენიანები და ფინანსურადაც არ იყვნენ წარმომაგრებული და ამიტომ მათი სტატიები იყო დაბალ რეიტინგულ ჟურნალებში გამოქვეყნებული და უფრო მიმოფანტული და ამიტომ ერთიანად კონსოლიდაცია ვერ ხერხდებოდა ამ ხალხის შრომის და ნახეთ რა მოხდა. მაინც დაგროვდა კრიტიკული მასა ამ სტატიების და ოღონდ მთელი 50 წელი იყო ჩამკვდარი ეს საქმე და 50 წლის შემდეგ ერთბაშად იფეთქა და აღმოჩნდა, რომ არც ისე ცუდად არის საქმე და აი დღეს ფაქტობრივად ეს პრობლემა არის გადალახული აი ამ ასე ვთქვათ ძალიან ჯიუტი და რომანტიკოსი მეცნიერების მიერ და მე აი ესეთ ფრაზას მოვიყვან, რომ რომელიმე პატივცემული თუნდაც ძალიან ინტელექტუალური და გავლენიანი მეცნიერი ფიქრობს, რომ რაღაცის გაკეთება შეიძლება, როგორც წესი მისი მოსაზრებები გამართლდება ხოლმე და აი თუ პირიქით არის, რაც უნდა გავლენიანი იყოს ადამიანი ჭკვიანი, თუ ის პესიმისტურ მოსაზრებებს გამოთქვამს ხოლმე, ის როგორც წესი ცდება და აღმოჩნდა, რომ მაინც ცივილიზაცია უფრო ოპტიმისტური მიმართულებებით მიდის და უფრო მეტად მოსალოდნელია, რომ მან დადებითი შედეგი აჩვენოს, ვიდრე რომ გაიჭედოს რაღაც მომენტში და ამ შემთხვევაშიც ასე მოხდა. ამ მეცნიერებმა თავისი ქნეს და მათ აჩვენეს შედეგი და იმდენად ტრივიალური შედეგია, რომ შეიძლება გაგვეცინოს კიდევაც. ერთი მოწყობილობის მაგივრად უბრალოდ ბევრი აიღეს და ის შიდა ფორმულა ცოტათ შეცვალეს. ამის წყალობით მინსკის თეორემა აღარ არის ძალაში და აი ასეთ მექანიზმს უკვე შეუძლია ძალიან რთული რაღაცების გაკეთებაც კი. ფაქტობრივად ამან დიდი გარღვევა გააკეთა და დღეს უკვე შესაძლებელია ძალიან ჭკვიანი პროგრამების დაწერა და ერთი მომენტიც მინდა გითხრათ. თქვენ თუ აკვირდებით, თქვათ გვაქვს დიდი გამოსახულება, აი კომპიუტერის ეკრანი მაგალითად დაახლოებით მილიონი ზოგი ეკრანი 2 მილიონამდე წერტილსაც შეიცავს. აი ჩვენ თუ ამოდენა გამოსახულების დამუშავება გვინდა, ნახეთ აქ რისი გაკეთება მოგვიწევს. თითო წერტილი უნდა შეუერთოთ აი ამ მოწყობილობის თითო ფეხს, ანუ აი ამ მოწყობილობას მილიონი, ანუ უფრო მეტი შესასვლელიც უნდა ქონდეს, რაც ძალიან არაკომფორტულს ხდის აი ამ მოწყობილობების გამოყენებას და ცოტა შეაფერხა მეცნიერები გამოსახულების ამოცნობისას ამ ფაქტმა. და როდესაც მეცნიერება ფერხდება, ისევ ცდილობს, რომ დედაბუნებას შეეკითხოს, როგორ არის იქ გაკეთებული ეს ყველაფერი და ნახეს ადამიანის თვალი რანაირად არის მოწყობილი. ადამიანის თვალიც ხომ იღებს ამ ინფორმაციას გარედან და შემდეგ ამ გამოსახულებას დაამუშავებს და მერე აკეთებს ამოცნობას და გარჩეს, როგორ არის მოწყობილი ადამიანის თვალი. საბედნიეროდ ადამიანის თვალი საკმაოდ დიდი უჯრედებისგან შედგება და ამის გარჩევა არ აღმოჩნდა რთული. აი პირდაპირ უჯრედში შეიძლება პატარა სადენი ან ნემსი ჩავასოთ და ნახოთ იქ სიგნალი მოდის თუ არ მოდის. აი მოდით ძალიან სქემატურად ნახოთ რა ნახეს თვალში და როგორ გააუმჯობეს ეს მექანიზმი. ეს არის თვალი, თვალის შიდა ნაწილი აგებს პასუხს ხედველობაზე და ეს შიდა ნაწილი ნახოთ როგორ არის მოწყობილი. შიგნით
არის უამრავი შუქისადმი მგრძნობელი ბოჭკო, ანუ პატარა უჯრედი. ასეთი უჯრედების რაოდენობა დაახლოებით 3-4 მილიონია. მეტი არა, სხვათა შორის 3-4 მილიონი დაახლოებით იმდენივეა, რამდენიც თუნდაც ჩვენი მობილურის ფოტოკამერებში არის დაყენებული. 3 მეგაპიქსელიანს რო ვამბობ, ან 5 მეგაპიქსელიანს, მეგაპიქსელი მილიონ წერტილს ნიშნავს ქართულად. დაახლოებით თვალში რამდენიც არის იმდენივეა. ანუ ჩვენი თვალი პრინციპში ამ თვალსაზრისით არ არის იმაზე უკეთესი, ვიდრე ჩვენი ფოტოაპარატები, ან თუნდაც მობილურის პატარა ვიდეო კამერები, ფოტოკამერები. ანუ ტექნიკა უკვე არის გასული ამ დონემდე. ეხლა ვნახოთ უბრალოდ აი ამდენი წერტილი, ამდენი შუქისადმი მგრძნობელი პატარა ადგილი როგორ არის მიერთებული იმ ნეირონებზე, რომელიც ვიცით რომ ადამიანების გონებაში არის, ხო? ამდენი მილიონი პირდაპირი კავშირის გაკეთება ერთ უჯრედთან საკმაოდ არაბუნებრივი იქნებოდა და აი ნახოთ თურმე როგორ ყოფილა გაკეთებული ჩვენ თვალში, ადამიანში ეს ყველაფერი. აღმოჩნდა რომ ყველა ეს შუქისადმი მგრძნობელი ობიექტი კი არ არის მიერთებული ერთ უჯრედში, ანუ ერთ ნეირონში. აღმოჩნდა ეს ნეირონები უბან-უბან აგებენ პასუხს აი შემოსულ შუქზე. ეს უკვე საქმეს ამარტივებს, იმიტომ რომ თითოეული აი ეს უჯრედი, ანუ ნეირონი, მხოლოდ შეიძლება იქ რამდენიმე სიგნალს იღებდეს და მეც არა. ეს ბიოლოგიურათაც ადვილი, ასე ვთქვათ, ასაწყობი არის, ანუ ადამიანის ევოლუციის თვალსაზრისით ეს გასაგებია, რომ შედარებით ადვილად შეიქმნა. და მოდით ყველაფერი ეს გადავიტანოთ პირდაპირ ჩვენს სქემებში და პროგრამებში და გამოვიდა ასეთი რამე, აი თუ არის გამოსახულება ჩახატული პირდაპირ აი ამ მატრიცაში, თლიანად კი არ მივაერთოთ ჩვენს ხელსაწყოზე, პატარა უბანი მივაერთოთ, აი ეს უბანი არის მიერთებული ერთ ნეირონზე, მეორე უბანი შევაერთოთ სხვა ნეირონზე და ასე შემდეგ. და ამი ასეთნაირად ჩვენ თუ ავაწყობთ, მოდით ცოტა გადავახდეთ ამას სქემას, აი ეხა რაც არის გამოსახული არის ყველაზე რთული სქემა, რაც დღეს აუწყვია პროგრამისტებს და მეცნიერებს უფიქრიათ, და ეს ყველაზე რთული სქემა ამაზე რთული არ არის, რაც სლაიდზე არის გამოსახული. ამ სქემას შეუძლია გამოსახულებების ამოცნობა. ეს არის სრულფასოვანი სქემა. ჩვენ თუ დავწერთ პროგრამას ამის მიხედვით, ის მოახერხებს ფოტოსურათზე სახეების ცნობას, თქვათ ქვეითების ამოცნობას, მანქანების ამოცნობას, და ერთი შეხედვით შეიძლება რთული არის რაც ხაზია, მაგრამ სულ ეს არის. აი და მიახლოებით რომ გითხრათ, აი ეს ერთი მწვანე, აი ეს რაც არის გამოსახული, აქ არის ჩახატული გამოსახულება. დანარჩენი სქემა ემსახურება იმას, რომ ამ გამოსახულების ამოცნობა მოხდეს. აი მაგალითად, აი ეს ერთი პატარა მწვანე შრე, ამას ფურცელივით რომ არის შრე უწოდებენ, არის ჩამწკრივებული ერთნაირი ნეირონები, რომელიც უბან-უბან მიერთებულია აი ამ საწყის გამოსახულებაზე, როგორც თვალში ზუსტად ისეთივენაირად. აი ეს მწვანე აქ რამდენიმეა და თვალშიც თურმე რამდენიმე ყოფილა, და ეს რამდენიმე ტიპის ნეირონები თურმე თავისთვის რაღაც საინტერესო ინფორმაციას იღებენ მხოლოდ თვალის ბადურიდან. და შემდეგ ხდება ამის დამუშავება და ეს ნეირონები ნახეთ გადაბმულია რაღაცნაირად, აი ბოლოს სქემას თუ აკვირდებით, ეს ბოლოს სქემა ზუსტად ის არის, რაც თავიდან გქონდა განხილული, როდესაც ბევრი ნეირონი უბრალოდ ერთმანეთზე მივაერთეთ. და აღმოჩნდა რომ აი ამ ნეირონებში ზუსტად ისეთივენაირად ლაგდება ინფორმაცია, როგორც ადამიანის ნეირონებშია დალაგებული. ეს იყო ძალიან საოცარი. როდესაც ეს სქემა ააწყვეს, ნახეს რომ ზუსტად ისეთივენაირად მუშაობს, როგორც აი თვალის დასაწყისი და ტვინამდე სანამ მივა ეს სიგნალები ადამიანის ტვინში, ზუსტად ისეთივენაირად მუშაობს და საკმაოდ კარგი შედეგები აქვს. ერთადერთი რაც დღეს მეცნიერებმა არიციან, მერე ტვინში როგორ არის ეს ყველაფერი განაწილებული, იმიტომ რომ იქ რთულია ამ პროცესების შესწავლა, თუმცა რაც ააწყვეს, ესიც გამოვიდეთ ძალიან წარმატებული. და ამას იყენებენ არა მარტო ტექნიკურ რაღაცეებში, ადამიანის გონების და თუნდაც ფსიქოლოგიის შესასწავლად ამ მექანიზმს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. და
ეხა არის გამოსახული, შეიძლება ძალიან უსიამოვნო რაღაცა არის, რაც არის გამოსახული, მაგრამ ეს არ არის უბრალოდ მოტანილი სურათი, სურათისთვის. ეს არის გამოსახულება, რომელიც აღებული არის ასეთნაირად აწყობილი პროგრამის შიდა შრიდან. ანუ ადამიანს ხო გვაქვს რაღაც წარმოდგენები. აი ამ ნეირონულ ქსელს ასწავლეს ცხოველების სურათები და მას გარკვეული ასოციაციები გაუჩნდა, ანუ შიდა შრეზე რაღაცნაირი გამოსახულებები დაგროვდა, რაღაცნაირი აგრეგირება მოხდა მთელი ამ ინფორმაციის და შემდეგ ასეთ ქსელს რო კითხეს, ანუ რო ნახეს შიგნით რა არის, ფაქტობრივად მას შეეკითხეს, რომ ეთქვა, თქვა, აი რა წარმოდგენები აქვს, მან დახატა დაახლოებით ესეთი რაღაც, ანუ რაც ისწავლა, აი მის გადამუშავება მოახდინა და აი თქვენ თუ გაინტერესებთ, კერძოდ როგორი ასოციაციები შეექმნა, აი შებძანდით, მაგალითად არის Deep Dreams ესეთი საიტი, სადაც თქვენ ნახავთ ესეთი ხელსაწყოები, რანაირ ასოციაციებს გვთავაზობენ და ჩვენ შეგვიძლია მას აი ამ ქსელს სურათი აუტვირთოთ და ამ სურათის შესახებ რას ფიქრობს და რას გადმოგვცემს, დაგვიხატავს ის თავისით და სხვათა შორის მისი ნახატები არ არის უკვე რაღაც ნაჯღაპნი, არის აი რაღაც ისეთი ნახატები, რომელიც აშკარად ასოციაციებით არის მიღებული. შესახედავად ეს სიამოვნოა, მაგრამ ნუ ეტყობა მაიმუნები და სხვადასხვა ცხოველები ასწავლეს ამ ქსელს და ნუ მიამსგავსა. ასეთ ქსელს გაუჩნდა, ასე ვთქვათ, თავისი შეიძლება ფანტაზიები დავარქვათ, ან სიზმრები. ანუ ეს აღარ არის უკვე ტრივიალური პროგრამები, ეს ძალიან გავს ჩვენი გონების მოწყობილობას და ამით ერთადერთი რამის თქმა მინდოდა, რომ პროგრამები, რომელიც ამ ტექნოლოგიით იწერება, არის უკვე ძალიან ჭკვიანი პროგრამები. ისინი მოქმედებენ ისევე, როგორც ადამიანის გონება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ოდნავ ჩამორჩებიან და მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთ მომენტში აღარც ჩამორჩებიან და გაგვასტრეს კიდევაც. და ერთ ლამაზ მაგალითს მოგიყვანთ. კომპიუტერებს ზოგიერთ ინტერნეტ საიტს იმის გამოსაცნობად, რომ ადამიანი რეგისტრირდებოდა თუ რაღაც პროგრამა, დასჭირდა გარკვეული ძალისხმევის განხორციელება და ის უხატავდა ცოტა დაგრეხილ ასოებს ადამიანს და ეუბნებოდა, რომ აი მითხარი, აქ რა არის დახატული და თუ ადამიანი სწორად ეტყოდა, ხდებოდა ეს პროგრამა, რომ მხოლოდ ადამიანს შეძლო ამ დაგრეხილი ასოების ამოცნობა და ის არეგისტრირებდა უკვე და მერე პროცესები კარგად ვითარდებოდა. ანუ ფილტრავდა ესეთი პროგრამები რობოტებს ადამიანებისგან, გამოყოფდა. დღეს ავიდა ამოცნობა იმ დონეზე, რომ კომპიუტერული პროგრამები უკეთ, ჩვენზე უკეთ ცნობენ თუნდაც დაგრეხილ ასოებს და თუნდაც დაგრეხილ სიმბოლოებს და ეს მექანიზმი აღარ მუშაობს. ჩვენ გჯობიან კომპიუტერული პროგრამები ასოების და ციფრების ამოცნობაში. და მეორე რაღაცასაც გეტყვით, რამდენიმე წლის წინ თქვენ იცით, რომ კომპიუტერულმა პროგრამამ ჭადრაკის თამაში აჯობა ადამიანს და შედარებით ახალი ინფორმაცია, ეს არ გახლავთ 2016 წლის ინფორმაცია, როდესაც უკვე კომპიუტერულმა პროგრამამ აჯობა ადამიანს ისეთ თამაში, სადაც უკვე დაფიქრება გვმართებს. აი ამ თამაში წინასწარ არანაირი ალგორითმი არ ჩადეს პროგრამის პროგრამაში. ამ პროგრამამ ნელ-ნელა ისწავლა თამაში, დაიხვეწა და უკვე თითქმის გარანტირებულად ყველა ადამიანს ჯობნის. ეს თამაში არ არის ჭადრაკი, ეს თამაში არის გო და მე თვითონ ეს თამაში უბრალოდ შეხედული მაქვს რანაირი არის, მაგრამ ამბობენ, რომ ეს თამაში არის უფრო რთული, ვიდრე ჭადრაკი და ის, რომ კომპიუტერმა შეძლო ამ თამაში ადამიანის დამარცხება და გარანტირებულად ყველა ადამიანის დამარცხება, უკვე ბევრ რამეზე დაგვაფიქრებს. ეს ნიშნავს, რომ ამ პროგრამებს ჩვენზე შეგროვილი მონაცემებით ბევრი საინტერესო დასკვნის გამოტანა შეუძლია და მე პირდაპირ გეტყვით, რომ ამ პროგრამებს უკეთ შეუძლია იმსჯელონ თითოეულ ჩვენგანზე, ვიდრე ჩვენ ვიცნობ ჩვენ საკუთარ თავს. აი ფსიქოანალიტიკოსი მაგალითად რას აკეთებს? გაჭირვებული ადამიანი რომ მიდის მასთან და თვითონვე ვერ გაუგია რა სჭირს და რა აწუხებს, მაგრამ რო აწუხებს კი ატყობს, ხომ? ეს ადამიანი მოუსმენს, ამ ადამიანს აქვს გამოცდილება და მოყოლილიდან, საუბრიდან ის გამოიტანს დასკვნას, თუ რა აწუხებს ამ ადამიანს და აი ეს ნეირონული ქსელები იმდენად დიდ ინფორმაციებს ფლობს და იმდენად კარგად ახერხებს ანალიზის გაკეთებას, რომ სულ ცოტა ხანში არა მარტო ფსიქოს ჩაანაცვლებს, არამედ ჩვენს შესახებ ძალიან ბევრი რაღაცის თქმას მოახერხებს. ჩვენ თვითონ ამის გაკეთებას
უკვე რაღაც დონეზე კი მოახერხებთ, მაგრამ მე გავჩერდებით, იმიტომ რომ ადამიანს გვაქვს შემოსაზღვრული რესურსები, ხო, ჩვენი ნეირონების რაოდენობა ამაზე მეტი უცბად არ გახდება, იმიტომ რომ ევოლუცია ესე ჩქარა ვერ შეგვცვლის და კომპიუტერული პროგრამები კი განუწყვეტლივ ვითარდებიან, კომპიუტერების მეხსიერება განუწყვეტლივ იზრდება, იქ ზღუდე არ არსებობს. სიჩქარეც განუწყვეტლივ იზრდება. და უკვე ძალიან საინტერესო ეტაპამდე მივედით. სწორედ მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს იგულისხმება ალბათ ხელოვნურ ინტელექტში. უკვე დღეს არსებობს ესეთი პროგრამები და უკვე დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ჩვენთან ერთად ხელოვნური ინტელექტი. მართალია, ახალ მოვლენილია ეს, მაგრამ ეს არის რეალობა. ჩვენ ახლა უკვე უნდა ვიფიქროთ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. იმიტომ რომ ჩვენს გვერდით არის ეს ჭკვიანი პროგრამები, რომელსაც ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენზე უკეთ და ჩვენზე მეტი რამის გაკეთება შეუძლია და თანაც არ არის ეს მხოლოდ მექანიკური რობოტები, როგორც ვთქვათ ექსკავატორია, რომელზეც დავჯდებით და მიწას ამოვთხრით და ამით შემოიფარგლება მათი მუშობა. ისინი განუწყვეტლივ ჩართული არიან, განუწყვეტლივ ფიქრობენ და ჩვენ გვეხებიან, ჩვენს მომავალს ხანდახან გეგმავენ კიდევაც. ამიტომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რომ მომავალში რა გველის. და ნახეთ, რამდენიმე შესაძლო სცენარი არის მოვლენების განვითარების. პირველი სცენარი არის სცენარი, რომელიც ალბათ ჯერჯერობით ყველას ასე წარმოგვიდგენია, რომ ამ ხელსაწყოებს, როგორც დღეს ხდება, ექნებათ თავისი მოკრძალებული ადგილი ჩვენს ცხოვრებაში. ანუ ეს ხელსაწყოები ისევ დამხმარე საშუალებად დარჩება ადამიანის გარემოცვაში. ისევე როგორც დღეს მობილური ტელეფონი მხოლოდ გვეხმარება ინფორმაციის გადაცემისთვის, მომავალშიც უფრო კარგად დაგვეხმარება, მაგრამ თავისი მოკრძალებულ ადგილს შეინარჩუნებს. თუმცა არსებობს სხვა სცენარებიც. მაგალითად, იქნება მშვიდობიანი თანაცხოვრება ჩვენს შორის. ანუ პროგრამები თავისთვის იქნებიან, ჩვენთვის, ისინი ჩვენ დაგვეხმარებიან, რაღაც შემთხვევაში შეიძლება ჩვენც დავეხმაროთ და ვიქნებით ასეთნაირად ერთად, ანუ თანაბარი უფლებებით. არის ეს სცენარიც საკმაოდ რეალისტური. და მესამე ყველაზე დასაფიქრებელი ჩვენთვის არის ის სცენარი, როდესაც პროგრამები შეიძლება მოგვევლინონ ჩვენზე ინტელექტუალურ არსებებათაც კი და როლები შეიძლება შეიცვალოს, ანუ ცივილიზაციის წარმართვა შეიძლება დაიწყონ ასეთმა პროგრამებმა, იმიტომ რომ იქნებ ჩვენზე კარგად დაიწყონ სიტუაციების გათვლა, მომავლის ანალიზი და ასე შემდეგ. ეს სცენარიც არის დასაშვები და პროგნოზების გაკეთება არის ძალიან რთული. მე ამ პროგნოზებზე ფიქრს ისევ თქვენ მოგანდობთ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ დღეს რა ინფორმაციაც მოგაწოდეთ, ძალიან ბევრი რაღაცის განსჯის საშუალებას მოგცემს და ჩვენ რა უნდა ვქნათ, აი მოდით ვიფიქროთ, რა უნდა, მოდით რამდენიმე სლაიდს თქვენ ნებართვით გამოუტოვებ, იმიტომ რომ ეს საინტერესოა, თუმცა აი ყველაფერს მაინც ვერ გამოუტოვებ. რა მინდა გითხრათ, საბოლოო ჯამში ეს რაც შევქმენით, ეს პროგრამები ძალიან მიახლოებულად შევქმენით ჩვენი მოწყობილობების მიახლოებით შევქმენით და ჩვენი აგებულება ხომ ბუნებრივად არის წარმოშობილი, ხომ ისიც რაც ჩვენ შევქმენით ფაქტობრივად ისიც ბუნებრივია რაღაცა აზრით. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ამ ხელოვნურსა და ბუნებრივ შორის ძალიან ახლო კავშირია. ანუ ეს ხელოვნური ინტელექტიც ბუნებრივად არის მიღებული. ეს არ არის რაღაც ციდან ჩამოფრენილი. ეს არის შექმნილი არის ჩვენი ტვინის ნაირად. ამიტომ ამაზეც დავფიქრდეთ. იქნება ესეც ხელოვნური კი არ არის და რაღაც სხვა. იქნება ეს არის სწორედ ძალიან ბუნებრივი. ესეც ხომ ჩვენ გავაკეთეთ და თანაც ძალიან ჩვენს მსგავსად მოახერხეთ და მე მინდა გითხრათ, რომ რა უნდა ვქნათ, პირველ რიგში უნდა დავრჩეთ ისეთ ადამიანებად, როგორებიც ვართ. უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ბუნებრიობა, ისე უნდა შევქნათ ეს ჭკვიანი პროგრამები, სამყაროს შემეცნება ისე უნდა გავაგრძელოთ და
ეს არის ბუნებრივი გზა. არ არის საჭირო რევოლუციების მოწყობა, განგაშის ატეხვა. ყოველი შემთხვევისთვის, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ფრთხილად. ფრთხისი ფრთხილი ეხლაც გმართებს. მე ვახსენე, რომ რთული მოძრაობაა თბილისში და თუ საჭეს კარგად ვერ დავიმორჩილებთ, შეიძლება პატარა, ასე ვთქვათ, შეჯახებაც მოხდეს. სიფრთხილე დღესაც გმართებს და მომავალში გაორმაგებული სიფრთხილე გმართებს. და დასასრულს მინდა გუშინ მწერდი ერთ პროგრამას და მოკითხვა დამაბარა თქვენთან. ასეთი რაღაცების მოხდება ხოლმე, გადმოგეცით ეს მოკითხვა და აი დღეს დავამთავროთ ჩვენი საუბარი და დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის.